გამარჯობათ პატივცემლო მეგობრებო, ჩემო YouTube-ის მსმენელებო და მაყურებლებო. რამოდენიმე წელიწადია ჩემი YouTube-ის მსმენელები და მაყურებლები, ვისაც ჩემი ფერმა ინტერესებს, თხოვენ რომ იქნებ ბურგუნდიული შემოიყვანოთ, შემოიყვანოთ და აგერ დღეს გახლავთ 2021 წლის 20 მარტი. ესე იგი წუხელი ღამის 3 საათზე ჩამომივიდა ეს ბოცვები მოსკოვიდან. Dedim Allah'a in permes, bir ses kavmi gizana, Alexander Kuya Sahili. Ayet Cecu evet, ot kitali şemoyu konatiz burgun diyulebi. Da meore partiya sasayı otkot, idulop gidiyo. Zek çamo oladi kavkaşi, cimbirşi idulop. Da minne gaga haro, çeva megoboru, agar uge sakat oluşi, aris es burgun diyulu cişi. Ama tuğ evsel Mozart debi alıyor daha kolayıydı. Ortaya nasıl varış ama kimse bir, kahs kahs debi yat kavundam. Da, ramdeli metvesi gavam ralıyor da, savara oldu tuğ e, şemot gobinda nuke, ama amisi gakir debi asir oldu kanda. Vüsat kendim evvat, vüsat gayteli sebtes dişi, mele damik avşer debi, çemin omeri koylamisiz, ilev şegaksedep, kutit hatıra. 99 69 03 აი ესეთი უგლამაზესი ბოთლები დააკვირდით კარგად ოპერატორს ხოლო ცოტა ახლო კადრი აიღოს ხაჭი ერთად მიმართებაში აი ესე ძალიან დიდი მადლობა ყველას ვისაც ჩემი ფერმა აინტერესებს და გულ შემატკივრობს გისურვებთ ხვავიან გაზაფხულს და წელიწადს ხვავი და ბარაქა მომოკლოს თქვენს ოჯახებს ღმერთმა და ღმერთმა დალოცოს ჩვენი საქართველო და იყოს მეურნეობის განვითარების წელიწადი ასე რომ ვთქვათ საქართველოში თქვენ იცით რომ მე გავაკეთე მებოცრეობის კლუბი ოფიციალურად დარეგისტრირებული მაქვს და უკვე ვაპირებ ამ გაზაფხულიდან შეიძლება მაისიდან ზუსტად შეიძლება აპრილიდან ვერ გეტყვით ზუსტად უკვე რომ მე Pasportebi Davut Kod Gakido, Mesoplis Meuru ve Samiz Beşi Kona Şefeda, Nebartva, Mavi Poverum, Çemi, Helmiz Bosurebi, Pasportebi Gakido, Ekla Germani'den, Çavmitan'ın, Urev Şiro, Ayer, Nomerizasyas Ruaketebs, Agata, Norevit Gayet Gideba, da Pasportebi Gayet Gideba, Ramo Delmi Haşe, Velget Rezultat, Erpeşi Tutuena Hevaşi Magram, უკვე ეს ნება დარწმული მაქვს სოფლის მეურნეობის სამინისტროდან და ეს ყველაფერი ციხერებს სიახლეა მებოცრეობაში საქართველოში პირველად ხდება ესეთი რამე და დიდი მადლობა ვინც გულ შემატკივროთ ჩემს ფერმას და ჩემს მეურნეობას კარგად დანებოდეთ დროებით